რომელიც აგუნია. ანუ ეს 17 მეტრამდე 18 ეს აგუნია. აი მე ეს საბჯარი ხო? ჩვენს რო შეგვითელი მეცნიერების ეს არ არის ბევრი შუა აქცელებს ეს არის ნომერი და მეორე რაც გითხარით რომ ეს არის მართლაც ძალიან მოხიბლული ვარ იმით რაც ვნახეთ ეს აქ ალექსანდრე ქართველი არის მართლაც ერთ-ერთი გამოჩენილი გამორჩეული გენიოსი ავიაკონსტრუქტორი და ნოვატორი მე ვიტყოდი რომელმაც ისეთი თვითმფრინავები შექმნა, რომელთაც დღესაც ამაყობენ ამერიკელები. ისტორიას თუ გადავხედოთ მის ბიოგრაფიას, ეს არის ძალიან საინტერესო ადამიანის ბიოგრაფია, რომელიც 1920 წელს წავიდა საქართველოდან სასწავლებლად საფრანგეთში, იქ 7 წელი დაჰყო და შემდეგ ამერიკაში წავიდა, სადაც უკვე შექმნა ის მართლაც ლეგენდარული თვითმფრინავები, რომელიც დღესაც რჩება ამერიკის ისტორიაში, მთელი ავიაციის ისტორიაში ერთ-ერთ საუკეთესო მოდელებად. და დღესაც აქტიურად გამოიყენება ამერიკის არმიის მიერ ისე ცნობილი ბომბდაშენ ავიაგამანადგურები, როგორიც არის ჩვენ A10-ის მოდელს. თავარი, რის გამოც ჩვენ ეს გამოფენა მოვაწყდა მე მინდა ამისთვის მადლობა გადავუხადო კულტურის მინისტრს და რა თქმა უნდა ბატონ დავით ორთქმაინდეს, რომელმაც ამ ყველაფერს თავი მოუყარა, არის ის რომ ჩვენ ერთმანეთს შევახსენოთ. რომ ჩვენ შორის არსებობდნენ ადამიანები, რომლებმაც ასახელეს არა მხოლოდ ქართველი ხალხი, არამედ მთელი მსოფლიოში შექმნეს ისეთი ასე ვთქვათ ინოვაციური პროექტები და ნოვატორული იდეები განახორციელდნენ, რითაც დღესაც ამაყობენ სხვა ერები. და ამ დროს ჩვენ გვავიწყდება, რომ ალექსანდრე ქართველი იყო სწორედ ქართველი, ქართველი შვილი, რომელმაც ამხელა, ასე ვთქვათ, დანატოვარი აჩუკა თევსოფლიოს. ამიტომ ჩვენ საუბრობთ მე რამდენიმე კვირის წინ საუბრობთ განათლების მინისტრთან, ჩვენ გვინდა რომ ასე ვთქვათ მოვაგროვოთ 100 დაახლოებით 100 ქართველის მოკლე ბიოგრაფია მათი მიღწევების სახებ ეს მოკლე ასე ვთქვათ ბიოგრაფიული მონაცემები შევიტანოთ სკოლებში
და სწორედ ასეთი ადამიანების ისტორიაზე უნდა ავზარდოთ ჩვენი შვილები, ჩვენი მომავალთაობა. მე დარწმუნებული ვარ, სწორედ ამ გამოფენის ნახვის შემდეგ რამდენიმე ადამიანს ახალგაზრდა ბავშვს გაუჩნდება ინტერესი, мотиваცია, რომ მათაც შექმნან რაღაც ისეთი, ასე ვთქვათ, ნოვატორული, რითაც შემდეგ ჩვენი ხალხი ამაყებს, ჩვენი ქვეყანა ამაყებს. ამიტომ ამას ძალიან დიდი ყურადღება უნდა უთმოთ ჩვენ ყველამ ერთად. მე მინდა მედიას ვთქვათ, რომ აი ამ საკითხებს დაუთმოთ, იქნებ მეტი ყურადღება და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს თავს, ჩვენ ერთმანეთს, რომ ასეთი ბუმბერაზი ადამიანები ყავდა. მოგეხსენებათ, რომ ორი თვის წინ ჩვენ ბათუმის აეროპორტს სიმბოლურად დავარქვით ალექსანდრე ქართველის სახელი და მე გეტყვით, რომ როცა ამერიკაში ვიყავი, მაშინ როცა მე შევხვდი პრეზიდენტ ობამას, მაშინ არაერთმა ადამიანმა, ძალიან ცნობილმა პოლიტიკოსმა მითხრეს, რომ ისინი ამაყობენ ალექსანდრე ქართველით და მისი მიღწევებით. ასე რომ გთხოვთ, რომ დავაფასოთ ასეთი ადამიანები.